მუნიციპალიტეტში მერია 2022 წელს კასპის სახალხო დღესასწაული კასპობა დაგეგმილია 23 ოქტომბერს. სახალხო ღონისძიება მოგეხსენება, ეს მნიშვნელოვანია თოლი ჩვენი კასპის მუნიციპალიტეტის მცხოვრებისათვის. მოგეხსენებთ, რომ ამ დღეს დიდი სიხარული და გულისკურით ელოდება თოლი მოსახლე. მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ სწორედ აი ამ ღონისძიებაზე ჩვენი ტრადიციების, კულტურის, აი ამ ყველაფრის პოპულარიზაცია ხდება. კი ბატონო, გასაგებია, რომ გვითხრათ, წელიწადში ერთხელ იმართება ეს ღონისძიება, ხო, რამდენად არის ჩვენთვის ცნობილი, როგორ ემზადება კასპის მუნიციპალიტეტი აი ამ დღესასწაულისთვის? წელიწადში ერთხელ ტარდება ეს დღესასწაული, ყოველთვის არის ეს შემდგომით ოქტომბრის თვეში, ნუ ეს ზუსტად დღე არ არის დაგეგმილი, მაგრამ ოქტომბრის თვეში ყოველთვის ტარდება, ტრადიციულია ეს დღესასწაული და კასპის მუნიციპალიტეტი, რა თქმა უნდა, მერია ჩართულია მთლიანად ამ ღონისძიებებში, ასევე ჩვენი კასპის მუნიციპალიტეტის ხოფლები, რომლებიც ერთობიან ამ ღონისძიებაში და ერთობლივად ვაკეთებთ ამ დიდ ღონისძიებას. კი ბატონო, თეა, უფრო გასაგები რომ იყოს ჩვენი მაყურებლისთვის, მინდა რომ აი უფრო დეტალურად გავშალოთ აი ამ ღონისძიებების, ასე ვთქვათ, ჩამონათვალი, რომელსაზე დაიწყება ღონისძიებები, რომელსაათამდე გაგრძელდება, რამდენი დღის განმავლობაში გაგრძელდება და გარკვეულწილად თუ მოხდება დაუშვათ ქუჩების გადაკეტვა ან რაიმე ტიპის ცვლილებები თუ შევა აღნიშნული ღონისძიებების გამო თქვენს მუნიციპალიტეტში? დიახ, ღონისძიება დაიწყება დილის 12-ზე. ლოკაცია შერჩეულია ცენტრალური მოედანი, სააკაძის მოედანი. დილი 12-ზე, ანუ წინა საღამოს გადაიკეტება, რადგან ხდება მომზადება, ტექნიკური მხარის მომზადება, სცენის ატყობა და ასე შემდეგ. და დილით უკვე 12-ზე დავიწყებთ საკონცერტო პროგრამას. მანამდე მოეწყობა ასევე საგამოფენო კუთხეები, სადაც მონაწილეობას მიიღებენ, საგამოფენო სივრცეებს მოაწყობენ ადგილობრივი მეწარმეები, ჩართულია მთლიანად რესურს ცენტრის ყველა სკოლა აბსოლუტურად ჩართული, ასევე მონაწილეობას მიიღებენ მეღვინეები, ხელნაკეთი ნივთი იქნება, ხელნაკეთი ნივთების გამოფენა, ჩატარდება აგრეთვე სპორტული აქტივობები, სადაც ამ სპორტულ აქტივობებში ჭიდაობაში განსაზღვრულია წონის მიხედვით, მაგრამ დანარჩენი ჭადრაკი, მაგიდი, ჩოგბურთი, კალჭიდი, კიდევ სხვა სპორტული სახეობებში შეუძლიათ ნებისმიერ სკოლას მიიღონ მონაწილეობა და გამარჯვებულებს საქმეები და თასები და მედლები გადაეცემათ ეს ახალისების მიზნით. ასევე ანუ კულტურულ ღონისძიებებში ადგილობრივი ქორეოგრაფიული ანსამბლები და სიმღერის ანსამბლები იღებენ მონაწილეობას, რომელიც გაგრძელდება 12-დან 3 საათამდე, შემდეგ ადგილობრივი ახლადშექმნილი ბენდი შეასრულებს 2-საათიან პროგრამას, შემდეგ კი 5-საათზე უკვე გალა-კონცერტი დაიწყება, სადაც მოწვეული ბენდი მიიღებს მონაწილეობას. შემდეგ ბოლოს, აგრეთვე 5-საათზე დაგეგმილია ადგილობრივი ფოლკლორული ანსამბლი მოურავის ვარსკვლავის გახსნა, შემდეგ კი გალა-კონცერტი, რა თქმა უნდა, დამთავრდება ფოიეში. კი ბატონო, საპატიო მოქალაქების დასახელებას თუ უნდა ელოდოს ჩვენი კასპელი მაყურებელი? უკაცრავად, საპატიო მოქალაქების დასახელება თუ მოხდება? საპატიო მოქალაქეები არა, მაგრამ ჩვენ გვყავს სტიპენდიანტები, წარჩინებული მოსწავლეები და წარჩინებული სპორტსმენები, რომელიც ცენაზე ასევე დაჯილდოვდებიან. რატომ საპატიო მოქალაქეების, ანუ ზოგადად ეს ტრადიცია არ არის კასპის მუნიციპალიტეტში, თუ კონკრეტულად ამ წელს არ მოხდება მათი დასახელება? არა, ნახოთ, შეიძლება მოხდეს კიდევაც დაგეგმილი. თუმცა ამ ეტაპზე დაგეგმილი არ არის. კი ბატონო, რაც შეეხება გალა კონცერტი, შეიძლება გითხრათ, უბრალოდ ვერ გავიგე, რომელ საათზე დაიწყება, ვინ მიიღებს მონაწილეობას? დიახ, გალა კონცერტი დაიწყება 5-საათზე, მოწვეული ყავს გამის შოუს ბენდი, შემდეგ კიდევ არის მეორე ბენდი, მიწურა.
შემდეგ დიჯეი და ბოლოს როგორც ვითხარ ფერვერკი დამთავრდება. ღამის შოუს ბენდი რამდენ სიმღერაში ასრულებს? 10-დან 11-მდე. ღამის შოუს ბენდი რამდენ სიმღერაში ასრულებს? საათი და 15 წუთი იქნება სცენაზე. ანუ ღამის ერთ პროგრამაში, როგორც აქვს განსაკუთრებული. კი ბატონო, რაც შეეხება ღონისძიებების მასშტაბს, რომელ ქუჩებზე არის დაგეგმილი აღნიშნული ღონისძიებები, რომელ ქუჩებზე გამართება კასპობა 2022? მე ორ ქუჩაზე, ცენტრალური, ანუ როგორც გითხარი, სააკაძის, გითხარი სააკაძის მოედანზე და კოსტავას ქუჩა. ორი ქუჩა გადაიკვეთება. კი ბატონო, და რაიმე ქუჩაზე სადაც ცენა განთავსდება, ხოლო სააკაძის მოედანი, სადაც იქნება სპორტული აქტივობები, სოფლის სივრცეები მოწყობილი და ასევე საბავშვო გასართობი პროგრამები. კი ბატონო, რის მიხედვით მოხდა აი მომღერლების შერჩევა, ბენდების შერჩევა, ქორეოგრაფიული ანსამბლების შერჩევა? ბენდის შერჩევა, ანუ მოსახლეობის თხოვნით, ახალგაზრდების, ძირითადად ახალგაზრდების თხოვნით იყო გათვალისწინებული. კი ბატონო, გასაგებია და ასევე მინდა გითხოთ, სპორტული აქტივობები ახსენეთ თქვენ. რამდენად იქნება დაუშვათ შესაძლებელი, რომ მასტერ კლასებიც იქნება ალბათ, ხო? და მოსახლეობის ჩართულობა რამდენად იქნება შესაძლებელი უშუალოდ მოსახლეობამ რომ მიიღოს მონაწილეობა? დიახ, როგორც მოგახსენეთ, მე თავდაპირველად მოსახლეობა ამ დღეს დიდი სიხარული და ინტერესი გელოდება. ინფორმაცია ჩვენ უკვე Facebook-ით გავავრცელეთ, ასევე აფიშები გვაქვს ყველა სოფელში და კასპში გამოკული და შესაბამისად ინფორმაცია უკვე ყველას მიწოდებული აქვს, ასე რომ ჩართულობა ფიქრობთ, რომ საკმაოდ დიდი და ინტერესით იყო. კი, ანუ მოქალაქეებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ თვითონ მიიღონ დავუშვათ მონაწილეობა გარკვეულ მასტერ კლასებში თუ ასე შემდგომ ეს. გასაგებია, კი ბატონო, და მოკლედ ხომარფის არ დამატება არ გსურთ ბოლოს. საბოლოო ჯამში გვითხარით, რათა ხარჯება აღნიშნული ღონისძიებებისთვის და დაგემშვიდობებით. კი. დიახ, ტენდერი გამოცხადა 21,600 ლარს.